ვინ არის წმინდანი? წმინდანი საეკლესიო მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებით აბსოლუტურად გარკვევით და დადგენითა და უცვალებლად მხოლოდ ის მოღვაწეა, რომელიც თავდადებულია მაცხოვნებელი სარწმუნოებისთვის. თავდადებულია ჯერ თავის თავში, რომ აღივსოს და განიმშავლოს ამ სარწმუნოებით და შემდგომ მოხფინოს თავის გარშემო ეს მაცხოვნებლობითი ჭეშმარიტება. აი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ და დღეს ყველაზე უფრო მოტივირებული ეს მხარე გახლავთ, რომ პიროვნება გამოირჩევა საერო ღვაწლით, ქნება სათნოებითი, რაც თქვენ ბრძანეთ და ერისკაცობით. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიკეთეა სათნოებითი გამო, რაც სათნოებად გაიგება ზოგადი საერო თვალისგან. ისიც სიკეთეა და თავისთავად ცხადია და მით უმეტეს დიდი რაღაც საერისკაცო საქმე თუ აქვს პიროვნებას გაკეთებული, მაგრამ აბსოლუტურად უშედეგოა ეს ყოველივე თუ მათ ორივე მხარეს არ უწინააღმდეგებს და წინ არ უძღვის თავდადებულობა სარწმუნოებრივი მაცხოვნებელი ჭეშმარიტისა. ანუ განწყობა და თუ ამის აუცილებლობა შეიქმნება საქმითი დადასტურება მაცხოვართან თანამოწამეობისა, თანაჯვარცმისა, თანადაფლვისა და მასთან ყოვლადიდებული თანააღდგომისა. თანამეუფე, ყველა წმინდანი არის თანამეუფე მაცხოვართან და ის თანამეუფე როგორ გამოჩნდება მაცხოვართან, თუ მასთან ერთად ჯვარს არ ეცო, არ დაეფლო და არ აღდგა და შემდგომ არ ამაღლდა ზეცად. აი ეს გზა უნდა გამლოს ან სულიერად, ან როცა ამის აუცილებლობაა პირდაპირი საქმითი ხორციელი დადასტურებით ყველა მოღვაწემ და მხოლოდ მაშინ ხდება ის წმინდანი. ვერანაირი სხვა საერო ღვაწლი პიროვნებას წმინდანას ვერ გახდის, იმიტომ რომ საერო ღვაწლი თავისუფლად შეიძლება აღასრულოს სხვა სარწმუნოების ადამიანმაც, საერთოდ ურწმუნომ ათეისტებისგან ჩვენ ძალიან ბევრი ღირსეული, რაც დასაფასებელია და ეკლესია არასოდეს არ უარყოფს ამას, ძალიან ბევრი ღირსეული მათგან აღსრულებული საქმე ვიცით, პატივსცემთ მათ, მაგრამ რატომ ეს ყველაფერი მიმართულია არა იმ მაცხოვნებელი სარწმუნოების ჯერ თავის თავში აღსრულებისკენ და შემდგომ მრევლში დანერგვისკენ, რაც როგორც ვეკითხავთ უპირობო საფუძველია წმინდანობისა, არამედ რაც მათ ამ საერო ცხოვრებაში ჩათვალეს ღირსეულად, იმ კუთხით წარემართა მათი ცხოვრება. ეს ღირსეულია, კარგია, ნებისმიერი ეროვნული ღვაწლი მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს ეროვნული ღვაწლი გაგებული იქნება როგორც სხეული და მასში აუცილებლად მაცხოვნებელი სული, ცხოველმყოფელი ყოველი ეროვნული საქმისა, რასაც ეს პიროვნება თავის მოღვაწეობაში ავლენს.